აი ეხა ცოტა მაშინ სტილი შევანდოთ, ცოტა უფრო დავარაროთ. ძა რთული არა ესე სიმღერების ისე შესრულება ესე პიტაპი და ბუნებრივი. რა რაღაც გამოვიდა რა. არა, არა გამოვიდა. დღეს როგორ ნატრო ჩემთან იყო. დაფიქრებმა შორს წამიღოს. შენს თვალებში ისე ლურჯი ცარი, რომ თვით სიყვარული დაგარქვი. მზის შუქის სახლი ვექნება ცად, სხივების გზა მუსიკად. Sigwaruli dagarqui.